ამ წუთებში სამართლიანი არჩევნების ბრიფინგი იწყება. მესამე სექტორის წარმომადგენლები არჩევნების პირველად მონაცემებს აჯამებენ. პირდაპირ ეთერში ვთავთ მედია ცენტრს. სამართლიანი არჩევნების სადამკვირვებლო მისია შედგებოდა 800 საუბნო, 73 საოლქო საარჩევნო კომისიის დამკვირვებლისა და 78 მობილური ჯგუფისაგან. არჩევნების დღეს ცენტრალურ ოფისში ფუნქციონირებდა 15 ოპერატორისა და 10 იურისტისაგან დაკომპლექტებული მონაცემების ანალიზისა და ინციდენტების ცენტრები. სამართლიანი არჩევნები და მე პირადად მადლობას ვუხდი სადამკვირვებლო მისიაში ჩართულ ყველა თითოეულ ჩვენ დამკვირვებელს და თითოეულ ადამიანს, რომელმაც ეს მისია და ხმების პარალელური დათვლის შედეგების გამოცხადება დღეს გახადა შესაძლებელი. 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებს სამართლიანი არჩევნები ხმების პარალელური დათვლის მეთოდოლოგიით აკვირდებოდა, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ დროულად აღმოვაჩინოთ დარღვევები, სისტემურად შევაფასოთ არჩევნების დღის პროცესი და გადავამოწმოთ ოფიციალური შედეგების სიზუსტე. სამართლიანი არჩევნების პივიტი მონაცემების საფუძველზე შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ხმის დათვლის პროცესი უმეტესწილად საარჩევნო პროცედურების დაცვით მიმდინარეობდა. კენჭისყრის პროცესის მსგავსად ხმის დათვლისა და შედეგების შეჯამების პროცესში დაფიქსირდა რიგი დარღვევები, როგორიცაა შემაჯამებელი ოქმის არასწორად შედგენა, დამკვირვებლის უფლებების შეზღუდვა, ბიულეტენებისა და ხელმოწერების რაოდენობას შორის დისბალანსი, დოკუმენტების დალუხვის წესის დარღვევა, ცალკეულ უბნებზე ბიულეტენები, რომელშიც ამორჩევის ნება იკვეთებოდა, არასწორად გააბათილეს. ამ დროისათვის სამართლიან არჩევნებს წარდგენილი აქვს 73 საჩივარი საუბნო კომისიებში, ხოლო 82 საოლქო საარჩევნო კომისიებში. რაც შეეხება პივიტის დაკვირვების შედეგებს. სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლების მიერ მოწოდებული ინფორმაციით, ამორჩეველთა აქტივობამ 46,6% შეადგინა, პლუს-მინუს 0,8%-იანი სანდოობის ინტერვალით, ცდომილების ზღვარით, უკაცრავად, რაც მსგავსია და თითქმის იმავე მაჩვენებელს შეადგენს სტატისტიკურად, რაც 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე ამორჩეველთა აქტივობის მაჩვენებელი. საარჩევნო უბნების 0,6%-ზე დაფიქსირდა არაუფლებამოსილი პირების ყოფნის ფაქტები. და გადავიდეთ არჩევნების დღის შედეგებზე. არჩევნების დღის მიმდინარეობის თაობაზე მიღებული ინფორმაციის საფუძველზე სამართლიანი არჩევნები დარწმუნებულია ხმების პარალელური დათვლის შედეგად დაფიქსირებულ შედეგებში. სამართლიანმა არჩევნებმა მიიღო ინფორმაცია პივიტი დამკვირვებლების 99%-ისგან. წარმოვიდგენთ 7 საუკეთესო შედეგის მქონე კანდიდატის პივიტის შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოვლენილი უბნების 99%-დან მიღებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით შედეგებს. ყოველი შედეგისთვის ცდომილების ზღვარი მითითებული არის და ის გამოთვლილია 95%-იანი სანდოობის ინტერვალით. მაშასე კანდიდატები: ნომერი 5 გრიგოლ ვაშაძე, გამოთვლილი პროცენტი 38,5%, ცდომილების ხარისხი 1%, მინიმალური შედეგი 37,5%, მაქსიმალური შედეგი 39,5%. ნომერი 48 სალომე ზურაბიშვილი, გამოთვლილი პროცენტი 37,6%, ცდომილების ხარისხი 0,9%, მინიმალური შედეგი 36,7%, მაქსიმალური შედეგი 38,5%. ნომერი 2 დავით ბაქრაძე, გამოთვლილი პროცენტი 11, ცდომილების ხარისხი 0,5%, მინიმალური შედეგი 10,5%, მაქსიმალური შედეგი 11,5%. ნომერი 10 შალვა ნათელაშვილი, 3,8%, გამოთვლილი შედეგი, ცდომილების ხარისხი 0,2%, მინიმალური შედეგი 3,6%, მაქსიმალური შედეგი 4%. ნომერი 25 დავით უსუფაშვილი, გამოთვლილი პროცენტი 2,3%, ცდომილების ხარისხი 0,2%, მინიმალური შედეგი 2,1%, მაქსიმალური შედეგი 2,5%. ნომერი 36 ზურაბ ჯაფარიძე, გამოთვლილი პროცენტი 2,2%, ცდომილების ხარისხი 0,2%, მინიმალური შედეგი 2,0%, მაქსიმალური შედეგი 2,4%. კახაკუყავა, ნომერი 21, გამოთვლილი პროცენტი 1,3%, ცდომილების ხარისხი 0,1%, მინიმალური შედეგი 1,2%, მაქსიმალური შედეგი 1,4%. ყველა სხვა კანდიდატის შედეგი 1%-ზე ნაკლებია. ხმების პარალელური დათვლის პივიტი შედეგების საფუძველზე სამართლიან არჩევნებს შეუძლია დარწმუნებით განაცხადოს, რომ 28 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებში 50%+1 ბარიერი არც ერთ კანდიდატს გადაულახავს. შესაბამისად, საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებული მეორე ტურში გამოვლინდება, ხოლო მეორე ტური გაიმართება გრიგოლ ვაშაძესა და სალომე ზურაბიშვილს შორის. აღსანიშნავია, არც ერთ კანდიდატს გადაულახავს 50%+1 ბარიერი, ასე განაცხადეს სამართლიან არჩევნებში.